Да, эмоция. Свада свада саблема. Сабатрико сан сабат самеба. Чо сан сакатуло сабатрикос. Тан арсе вульчоко сан сазукатулбис. Асаблема рула. Куя мас. Сабат сакатуло сусинатуло такавшил скутури скана требзе да спортис центрис вашта асаблакцани смада. Вашта асаблакцани смада калта асаблема эрио. Асаблем принефадзебис саучафу асаблема. Ансамблების გარდა შევაგთავაზებთ ლექსებს და მიგოსვით უწმინდეს ამ ლექსებს სხვა ჩოხოსანთა საზოგადოების და წარმომადგენლები.
2023 წლის 28 მარტს საქართველოს მწერალთა სახლში ჩატარდა საქართველოს მწერალთა კავშირის წევრის მწერალ თინათინ ჭედიას შემოქმედებითი საღამო 4 წიგნის პრეზენტაცია პროზა საღამოზე სიტყვებით გამოვიდნენ მწერალი რეზუმიშვილაძე პოეტები ბაღათერ არაბული თინათინ მხვთლიაშვილი საბავშვო მწერლები თინათინ ჭეჟია ნანა დარჩიაშვილი თარგმნელი და საზოგადო მოღვაწე არტემ კირაკოზოვი წიგნის გამომცემელი ნუგზარ ჭიაბერაშვილი ტექსტების რედაქტორი მწერალი და ლიტერატორი ზალ პოტკოველი წერალი თინათინ ჭედია ნაყოფიერი შემოქმედებითი მოღვაწეობისათვის საქართველოს მწერალთა კავშირის მიერ დაჯილდოვდა თამარ იონის ენდალმათი
წელს შესრულდა 140 წელი გურჯაანში ერთ-ერთი უძველესი მარლის დაარსებიდან და ამ თარიღთან დაკავშირებით საქართველოში ჩამოგზავნდნენ სტუმრები პირველ რიგში ესტონეთიდან, რადგანაც ამ მარნის, რომელიც აღარ ფუნქციონირებდა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობის აღდგენის შემდეგ, ამ მარნის აღდგენაში პირველესი წვლილი შეიტანას ჩვენმა ესტონელმა მეგობრებმა, ბატონი სერგი ბალიბინის მეთაურობით. ბატონი სერგი დიდი ხნის მეგობარია, ქართველი ცნობილი იურისტის, აფხაზეთის უმაღლესი სასამართლოს თავმჯდომარის, აც საქართველოს სასამართლოს ასევე მაღალი რანგის, ასე ვთქვათ, თანამდებობების პირის, ბატონი ვახტანგ თორდიას მეგობარი და ამ მეგობრობამ შვა ესე იგი იდეა, როდესაც საქართველოში იყვნენ ჩამოსული ბატონ ვახტანგთან, ბატონი სერგი ბალიბინი და მისი მეგობრები, რომ ერთობლივი საწარმო ასეთი დაფუძნებული იყო, ანუ აღდგენილი იყო ძველი მარა. ამ მარას ეწოდა სახელი დაგუნა, რომელიც არის დასავლეთ საქართველოში ღვინის ქალღმერთი და წარმოება ძალიან კარგი განვითარება ყოვა, ძალიან დიდი თანხები ჩაიდო. ამის შემდეგ ამის შესახებ თქვენ კიდევ სხვა პიროვნებებისგანაც გეკნებათ საშუალება, რომ შეიტყოთ და ძალიან მაღალ დონეზე მიმდინარეობს ამ მარალის ესეთი საქმიანობა. ძირითადი აქცენტი აღებულია მის კულტურულ, ასე ვთქვათ, ღირებულებებზე, წარმოების კულტურულ ღირებულებებზე, რადგანაც ღვინო მსოფლიოში და მით უმეტეს საქართველოში, ეს არის ჩვენი კულტურული მემკვიდრეობა, ეს არის ადამიანთა ურთიერთობების და ადამიანთა დაახლოების, ასე ვთქვათ, გამტკიცების პროცესის, მეგობრობის გამტკიცების ერთ-ერთი უპირველესი საშუალება და სწორედ აი ამ ამას ემსახურება. იმდენად არ არის აქ მთავარი მიზანი ფინანსური ესეთი წარმოების მიერ ფინანსური ესეთი ზრდა, რამდენადაც აქ ყურადღება არის გამახვილებული მის, ასე ვთქვათ, ხარისხის ზრდაზე, რომ ეს სწორედ აი ესეთი მაღალი ხარისხის ღვინო შეიქმნას და კიდევ ერთხელ შეუწყოს ხელი აი ამ მეგობრობას ესტონელები, ქართველები გაერთიანდნენ ამ დაფუძნებაში. ევროპელები, ესე ვთქვათ, ჰოლანდიელებიც იყვნენ ამაში ჩართულნი. ასე რომ ეს პროექტი, ეს მარალი აგუნა, ეს არის უპირველეს ყოვლისა დიდი მეგობრობის, დიდი კულტურული ტრადიციების აღორძინებისა და გამტკიცების სამსახურში არსებული პროექტი და ჩვენ დასაკვირველია ულოცავთ 140 წლის თავს ამ მარნის დღევანდელ მესვეურებს, წარმოების დღევანდელ მესვეურებს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ისიც, რომ ქართული ღვინოს წარმოება განუყოფელი იყო ესე იგი ჭეშმარიტის სარწმუნოებისაგან, სარწმუნოებრივი ღირებულებებისაგან და თქვენ მოგიხსენებათ, რომ თავისთავად ღვინო, წითელი ღვინო მით უმეტეს ქრისტიანობაში გამოყენებულია, იგი გარდა არის, ასე ვთქვათ, მასალა იმისთვის, რომ იგი გარდაიქცეს ქრისტეს სისხლად. ამიტომ ღვინოს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, ის სიწმინდეა, ის არის მასალა, რომელიც
ყველაზე დიდ სიწმინდედ გადაიქცევა, ასე იგი ის სისხლა, იესო ქრისტეს სისხლა და აი ამ სიტყვისადმი, ამ ნივთიერებისადმი ეს მოწიწება ყოველთვის იყო საქართველოში, მითუმეტეს ეს რომ საქართველო ქრისტიანული ქვეყანაა, ეს რომელიც ქრისტიანობა ისტორიული აღსარებობა და სწორედ აი ამ დაფუძნებლების დამსახურება ის გახლავთ, რომ ისინი თავადაც უბრუნდებიან აი ამ ჭეშმარიტ სარწმუნოებას და სწორედ ამას აფუძნებენ თავის საქმიანობას, როგორც ასე ვთქვათ მეგობრობაში, ისე კულტურულ განვითარებაში და ისევე წარმოებაში. მითუმეტეს უნდა ითქვას, რომ ჩვენ გამოვიარეთ, ეს არის თაობა, რომელმაც გამოიარა ათეისტური პერიოდი, სადაც შეზღუდული იყო სულიერ ცხოვრებასთან კავშირი და აი ამ ადამიანების ღირსება სწორედ ეს არის, რომ ისინი არა მარტო ხელს უწყობენ კულტურულ განვითარებას, ეკონომიკის განვითარებას, მეგობრობის ასე ვთქვათ განმტკიცებას ხალხთა შორის, არამედ ისინი ამას ყველაფერს აფუძნებენ ყველაზე დიდ ღირებულებაზე, სარწმუნოებაზე, ქრისტიანობაზე და ამიტომაც მათ აქვს ძალიან კარგი შედეგი ამას ყველაფერს და მე მინდა განსაკუთრებით აღვნიშნო, რომ ამ დიდ ზეიმზე მათ მოიწვიეს ესტონეთიდან ეპისკოპოსი ლაზარე, რომელმაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანი როლი ითამაშა ამ დღესასწაულად სასწაულ დღეების აღნიშვნაში. ჩვენ პირადად ჰქონდა საშუალება შევხვედროთ მეუფე ლაზარეს და ჩვენ ესე იგი გამიშვა სურვილი, რომ ჩვენც გავაგრძელოთ ეს ურთიერთობა მომავალში და იმედი გვაქვს, რომ ეს ურთიერთობა ასევე გაგრძელდება და კიდევ ერთხელ ვულოცავთ მარანი აგუნას, ასე ვთქვათ, გარმაახლებლებს, მარანის ასე ვთქვათ ტრადიციების გარმაახლებლებს, რომელს მარანი განახლდა, მისი საქმიანობა განახლდა, გაწოცხდა, მოქმედდა და უსურვებ დიდ წარმატებებს და გვინდა ასე იგი კიდევ ერთხელ შევთხოვოთ უფალს, რომ დალოცოს მათი საქმიანობა, როგორც ასე ვთქვათ წარმოების სფეროში, ასევე მეგობრობის სფეროში და ეროვნული ტრადიციების აღდგენის და აღორძინების სფეროში. ერთვა დალოცოს ვინის მარანი აგუნა და მისი მესვეურები. ამან казанская это иверская божья матерь, то есть копия иверской божьей матери, которая была в Монреале Мираточивая, и в 97 году после того как прошло 15 лет после Мираточения, значит цвели, როგორ არის ეს слово? Саши. Ну, хранитель, то есть кто носил эту икону, то есть пловели, то есть кто был владельцем был этой иконы, может быть, вы слыхали, был такой Йосеф Муньос Кортес, испанского происхождения, жил в Канаде, в Монреале, и он 15 лет с этой иконой путешествовал во всем мире, ну, православных церквях, и эта икона мироточила 15 лет. Потом хотели похитить эту икону, и как-то его предупредили, я не знаю, вот это неизвестно, он успел эту икону куда-то сохранить или нет. Его замучили и убили, ученической церкви его убили. Это некоторые сказали, что убили и икону, значит, похитили. А некоторые говорили, что они добивались от него, чтобы он сказал, где находится икона, и он не сказал из-за этого. Ну, во всяком случае, его убили, он ученик. Сейчас будет, наверное, уже стоит вопрос его канонизации. Но икона, похитили икону, или он где-то ее сохранил, и это неизвестно, мы не знаем местонахождение этой иконы. Вот это и есть та икона. Но что случилось?
икона, значит, исчезла, никто не знает ее местонахождение. И 10 лет спустя, в 2007 году, Гавайи, один православный купил в иконной лавке вот эту репродукцию. Фото, это фото Монреальской иконы. В маленьком таком окладе, деревянном окладе. И в 2007 году эта репродукция из оклада начала мироточиться. По сей день мироточит. И она называется уже Иверская, мироточивая, Гавайская. Иверская Божия Матерь. Ай-яй-яй, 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 ай-яй-яй